რომელი უშიშროების საბჭოს ხდომაზე სამხედრო აღმშენებლობისა და სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწევის საკითხები განიხილეს. აღნიშნულ საკითხებზე მოხსენებელი ლევან იზორია იყო. ასევე განიხილეს ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის განხორციელების, პროგრესისა და საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში შეიარაღებული ძალების მონაწილეობის საკითხები. ამავე ხდომაზე შეიარაღებული ძალების გენშტაბის უფროსის თანამდებობიდან გადაყენებისა და ახალი უფროსის დანიშნვის საკითხზე იმშელეს. იყო ძალიან შრომატევადი და მნიშვნელოვანი შეხვედრა. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ესწრებოდნენ უშიშროების საბჭოს ახალი წევრები. ეს არის ბატონი პარლამენტის თავმჯდომარე, ქალბატონი საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე, აგრეთვე უშიშროების საბჭოს ფორმატში მუშაობდა უშიშროების საბჭოს ახალი მდივანი. ძალიან საინტერესო და პროდუქტიული შეხვედრა იყო, ბევრი საკითხი იქნა განხილული და მიიქნა მიღებული მნიშვნელოვანი გადაწყვეტა. შრობის საბჭო მიმსჯელა რიგ საკითხებზე. ახლა ვლადიმერ ჩაჩიბაიას გამოცდილებას ის როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა, დამნიშვნელოვან პოზიციას იკავებდა გენერალურ შტაბში, იყო მოადგილე, გენერალურ შტაბის უფროსი მოადგილე, მას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება საერთაშორისო მისიებში მუშაობის და მას ასევე აქვს საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობის ძალიან დიდი გამოცდილება.